Chindis is brutalitan, tutmetit elegabida, rusul sam, hadronazeltan, utanas, roșetaga bizros, chudmete cartoli, jariscați da iuba. Umșidarupul cartol gmireps, dreski devert, halixaneben, sopol chindistan, debare memorial tan darupul gmireps, bat evi ojahis evreb, marigit ma mukalakeb, ma desakanom de blodah, musrule beli helisoplebic armu, madgaleb mamiagas. Adgaze ego premier ministri Irakli Garibashvili, romelmats mediistvis komentari gaageta. Ana Shepkina shemogvirteba chindisidan, pirdapir și da guet cu turat cu aira de care iba șul magismetana. Camiro bisede taude de bismagali tiromeli saras drusar unde da guavit cu desta romelze taube bi unda rizar dosez ganscha de besa catolos premier ministru ma șindeșit sot ahnist inga aketa sadacis taude sus ministrane ta tim hope boda ira gli care iba șul mai sau braim mule nebzerat sa gan vitardat hutmetit list in da asave ahnist nerom zelie nișnolovenia sa catolos tuitol mokalakes ahsau desis gmiruli taude de barat sa ciudmet mesa hedrom osam sa hurem a istorit amet gilas în existat gurten chai dina da șestirea tavi sakartvelos mis tavis uplebas da mis ertianobas men asave madloba da samzimari gadaugek samzimari gamouchada dagupulta ojakhis tsevrebs da asave madloba gadaukhada mat imistvis rom aseti gmirebi qavdat sakartvelos premier ministrma tavdatvis ministrtan ertat pativi miago dagupulta khsovnas gvirgvinit cheamko memoriali romelits dagupuli gmirebis sakhalze aris 15 წლის წინ აგებული მან ასევე ის ასევე დაესწრო სულების მოსახსენებელ პანაშვიც და მოინახულა ის მონუმენტი რომელიც სწორედ დღეს გაიხსნა ეს არის პორტრეტული მონუმენტი რომელიც ხორუმს ასახავს სადაც მხარდამხარ ერთმანეთის მხარდამხარ და ერთმანეთის მხრებზე მდგარ 17 სამხედრო მოსამსახურეს განასახიერებს და ეს არის ერთგვარი სიმბოლო ერთიანობის დღეს პატივს მივაგებ ჩვენს გამორჩეულ გმირებს, ჩვენს სახელოვან გმირებს, შინდისის გმირებს. 15 წელი გავიდა მათი გმირული გარდაცვალებიდან, დაღუპვიდან, მათ შეწირეს საკუთარი სიცოცხლე, ყველაზე ძვირფა შეწირეს საკუთარ სამშობლოს და დაგვიტოვეს უზარმაზარი გმირობის, თავდადების, თავგანწირვის მაგალითები, ისტორიები, რომელზეც უნდა გაიზარდოს ჩვენი მომთაობა. Ისი თქვენ ძალიან ბევრი დეტალი გახდა ცნობილი მას შემდეგ, რაც აი ეს ბრძოლა, შინის ბრძოლა გაიმართა. როგორი თავდადება გვაჩვენეს ჩვენმა გმირმა ბიჭებმა. კიდევ ერთხელ ქეცვიხრი მათი ნათელისმომის წინაშე და მათ ოჯახებს მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენი მთავრობის სახელით მადლობა გადაუხადო ასეთი გმირების გაზრდისთვის. Წელდებოდა ინფორმაციები, რომ მთელს მოძინავდა იმ ხარეს ქონდა განცდა იმისა, რომ აქედა მთელი დივიზიონი ებრძოდა. ამ დროს 17 კაცი ერთი ოცეული იბრძოდა თავგანწირვით. აი ეს არის მაგალითი ქართველობის, გაუტეხელი სულის, სიმამაცის და ვაჟკაცობის და ჩვენი ქვეყნის სიყვარულის. Საუბედუროთ, რა თქმა უნდა, ამავე დღეს სამწუხაროდ ეს ჩვენი სირცხვილია ამავდროულად, იმიტომ რომ ამავე დღეს, ამ გმირობის დღეს ასევე არნახული სიმღდალია ჩვენა. უფრო მთავარმა სარდალმა, ეგრეთ წოდებულმა მთავარმა სარდალმა. Ამავე დღეს 11 აგვისტოს, 2008 წლის 11 აგვისტოს გახსოვთ გაქცეული სააკაშვილი. თვითმფრინავის ხმის გამო მას ხავდა ჩამოყვანილი აქვს სტუმარი საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და მაშინ როცა ეს ჩვენი გმირები აქ თავსირავდნენ ყოფილი პრეზიდენტი გარბოდა და მიწაზე გართხმული მისი შეშინებული სახე ნახა მთელმა მსოფლიომ. ეს რაზე მიგვითითებს მეგობრებო? ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენი აი ეს ლომი ბიჭები, რომ მიტყვიან ლომების არმია, იბრძოდნენ თავდადებით, თავგანწირვით და ამ დროს სათავეში იდგა გამყიდველი მოღალატე, შემარცხენელი და მხდალი კაცი. საბედნიეროდ ქართულმა ხალხმა შესაბამის დასკვნები გამოიტანა. რა თქმა უნდა, ეს ოკუპაცია მძიმე მემკვიდრეობაა. დღეს ჩვენი ძეზუელ ტერიტორიების ძირითადი ნაწილი
urive regiuni, care s-au ocupat de droibit, mi-a fost gospodinat un nișnu, mă gra ce un nici uit, ce un gunierebit, tam mi-un derul nabijebit, unda mu va herhot, unda ahuat ginut, ce un cuet mi-a stertum trienoba. Ai stari ce un tavar mizan. Ideea este că dideba ce un zgumirebs da, că ți-o hrimati, sunicineș. Vezi ce un ideea este că gauir senet, ce un șindisis gmirebi, ce un mete gmiri, aris, saheda, magaliti, საქართველოს ისტორიის. Ერთ მხარეს იდგა 17 გმირი და მეორე მხარეს უსამართლობა. ხუთი ტანკი, ასეული, ჯავშან ტექნიკა, სრულკარბირიანი იარაღი. აი ეს იყო დაპირისპირებული ჩვენ 17 გმირის წინააღმდეგ. თუმცა მათ ჩვენი გმირები ვერ გატეხეს. ესე არის ისტორიის მანძილზე ჩვენ გმირებს ვერ გატეხენ და ჩვენ გმირებზე დგას ჩვენი სამშობლო და ჩვენი მომავალი. Storet 15 წლის წინ აი აქ ამ ადგილას შინდისის რკინიგზის სადგურთან გაიმართა უთანასწორო ბრძოლა მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ასეული სამხედრო მოსამსახურეები ალყაში მოაქციეს რუსეთის მოტომსროლელთა ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეებმა და როგორც უკვე გითხარით უთანასწორო ბრძოლა გაიმართა ბოლომდე იბრძოლეს 17-მა გმირმა და აქედან ორმა იმისთვის რომ მტერს არ ჩაბარებოდნენ თავიც კი აიფეთქა დღემდე მოყოლა ეს ადგილი რჩება გმირობის თავდადების მაგალითად. დღეს დილიდან იკრიბებიან აქ ადამიანები, აქ მოდიან როგორც იმბრძოლის მონაწილეები, რომლებიც გადარჩნენ სასწაულებრივად, ასევე დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრები, შინდისის მკვიდრები, რომლებიც ეხმარებოდნენ გადარჩენილებს სოფლიდან უსაფრთხო ადგილას გადასვლაში, რიგითი მოქალაქეები და ისინი თვლიან, რომ აუცილებლად ყველას უნდა ახსოვდეს ის მოვლენები, რაც მოხდა 15 წლის წინ და შინდისის ბრძოლა იქნება გმირობის მაგალითი ყოველთვის. ინგლისის სადგური როგორიც რა ჩვენსგან არის 15-ში, სადაც მოგვაყოლენ ცეცხლის ალში ასე რომ ვთქვა ცეცხლში ყველა მხრიდან გაგვიხსნეს და იხოცებოდა ბიჭები, ჭრილი ვიყავი, ორ დღე ნახევარი ვიყავი არხში ჩაგდებული უგონოთ და შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობა მესამე დღეს გვიპოვეს გარდაცვლილებში რომ დაჭრილებს ეძებდნენ მაგ სიტუაციაში. მართლაც და უთანასწორო ომი. სულ რაღაც ჩვენი 2000 ჯარისკაცი ებრძოდა წრის სატანკო ბატალიონს. მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ, მარცხდებოდნენ, იღუპებოდნენ, ჩვენ ბიჭებს ფარხმალი არ დაუყრიათ. ემიშვილი მირეკავდა ხოლმე იმ დღეებში, ყოველ დღე ომის დღეებში. ორ შაბათს შეწდა ტელეფონის ზარი. ალეკოს რო ვისაუბრე ბოლოს, აქ ლიანდაგებთან იყო და ხმა გავიგე ტელეფონს რომ ესაუბრებოდა, კარგადა ვარ და ამ დროს და ბომბის ხმა გავიგე, ბიჭებო თავს უშველეთ, ალყაში ვართო და კონტაქტიც გაგვიწყდა. როდესაც რუსმა მოწინააღმდეგემ დამხმარე რაზმი გამოიძახა, რომ მე მგონი ქაჯებს ვეომებითო და რომ მიუახლოვდნენ ბოლოს და შეძახილები იყო, რომ ტყვედ ჩაბარებოდა, ხელს არ ახლებდნენ, შეძახილი იყო, არც მე ჩაგვარდებით და არც ჩემს ნათლურ ჩაგაბარებთ. დაელოდა მტრის მოახლოებას და ჩაიხუტა თავის ნათლული და თავი აიფეთქა. მართლაც ამაყვა, რომ ვარ ალექსანდრე იონიანის და მან ფიქრობ, რომ შეასრულა მისი მოვალეობა, რომ თავის ქვეყნისა და ღვთის წინაშე. დღეს შინდისში ასევე იმყოფებოდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები. რამდენიმე წუთის წინ ასევე დავინახე, აქ არიან მოსულები პარლამენტის დეპუტატები, რომლებიც პატივს მიაგებენ დაღუპულ გმირთა ხსოვნას და ასევე დღეს შინდისში ელოდებიან შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრს. როგორც უკვე გითხარით, უამრავი ადამიანი არის აქ შეკრებილი და ყველა მოდის აქ, რათა პატივი მიაგოს დაღუპულთა ხსოვნას და კიდევ ერთხელ გაიხსენოს
Rusiei zime, magram gmirul imaulene birat, 15 წლის წინ აი აქ რკინიგზის სადგურთან განვითარდა.